აძლევთ უფლებას. თქვენ თუ არ სეიფში ამოწმე, სეიფი. ადგილზე. მანამდე მომემზადები. დავიწყოთ. დავიწყოთ. მაშასე. ჩვენი პირველი მონაწილე. დათო კუტავაძე, აპლოდისმენტები. სალამი დათოს. სალამი. როგორ ახალ შემოგარგოთ, როგორ ახალ? მოგესალმები ბატონ დავით. გამარჯო. სასიამოვნოა რომ გვეშტურეთ. გაიხარ. 22 წელს ბრძანდებით. დიახ. საცხოვრებელი ადგილი, მაგას თუ მკითხავ. რატომ? რატო და შენ არ ამანა, საფეჩქი სასაფლაოები გაგეგებოთ, ალბათ გამარჯო ბირჟასთან, შორი ახლოს რო შეიარო და ზაბროსთან, თქვა რა მაგარი ამიდეო გამოყოფს, ვიღაცა და მე მითხარი ბიჭო რამეო. გასაგებია, რაღაცაო, ჩვენ ადმეჩკა მიგემდო მაითოლოგიურზე. ყველაზე მხიარული ადამიანი, რომელსაც იცნობ, არაბიძე ვასო ფხაკაძე. ეგ გიბრიდია ახალი. თქვენი გიბრიდია არაბიძე ვასო ფხაკაძე. არაბიძე და ვასო ფხაკაძე. ვასო ფხაკაძე. გრამატიკაში არ მყავდა კაი ნიშნით. არა უშავს. საყვარელი სიმღერა ახმელეზე ყველა წავა. კი, არის. ახალგაზრდა ბიჭი, ახალა გამოცდილება თუ ქონდა სმის? არა, ისე ჯანზე კი ხარ. ჯვარი წერია. კი ბატონო, მე მოი დავიწყოთ, ხო? არა? დედოფალმა თქვა, დედოფალმა თქვა, მამოფალი დაეცახა და მათი ვეზირი კი თანახმა. სანამ დავიწყებთ ტრადიციულად უნდა ახსნა წესები, რომლებსაც დაემატა ახალი ინფორმაცია და ვახარებ ბარემერს. 5 წუთი გაქვს, პირველი წუთია 50 ლარიანი, მეორე 100 ლარიანი, მესამე 200 ლარიანი, მეოთხე 400 ლარი, მეხუთე 1000 ლარი. წარმატებული წუთის შემდეგ შეიძლება თანხა აიღო. წახვიდე, თუ დარჩები, მაგრამ ვერ გააცინებ მათ თანხას დაკარგა. მაგრამ დღეს გამონაკლისია. სულ რომ მოიგო წააგო, შენ გადმოგეცემა საჩუქრად ორი ბილეთი 23-ში ყოველს გახარებთ, ვიცი რომ ელოდებით. 23-ში და 24-ში მეგობრებოთ, ასევე 26-ში იქნება უზარმაზარი კონცერტი, ვანო შოუ და კომედი შოუ. რა თქმა უნდა, დიდი სიცილები გელოდება ფილარმონიაში და სულ წააგო, რასაც იმედოვნებ, ეგრე არ იქნება, ორი ბილეთი შენია. ახალი ძინებ, ასე რომ ყოველს ესა ჩუქარი ჩვენგან აი ესე გადაეცემ. ახლა კი ჩემი ტრადიციული შეკითხვა. შესავალი თუ პირდაპირ გლიჯუ ამას? შესავალი, არა, აი შესავალი კაი. კაროჩე ქუთაისში ვიყავ ხოაზე ხარ. ქუთაისში და ზმაკაცები მეუნება, ანუ გაცდა მეგე და მომივიდა დარეკვა რა და წამოდიო. კაროჩე აგან იმდენჯება რა ნამყოფი დაცვა შეჯემათი მელავალაგება უკვე და რაღაციქ და მეღირსას. იმუნდა ჩამევედი, დავთვერით იმღამეს და წამევედი. დავაი გოუში. აჰა. კაროჩე სადგურზე გეძრო ბიჭო, ენაბლუ ხოაზე ხარ და თო უქნია მარშრუტკას. ხელი გააღო კარები და დაარტყა პერებოი. ხოაზე ხარ და ბიძია ამ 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 ამბროლაუში წამიყვანეო და გახედა. აი მაგ არ შემჭამო ბიძია და იმაზე კი წაგიყვანო. ჩავჯეგი და ხა მარშუტში და მაგარი ბედი მაქსიმუმ უცი ძღოლს და გეეძრო ძღოლი დალტონიკი და ცალფეხა ხოაზე ხარ რა ასე ეტო ბიჭო რულზე ფეხი ხოაზე ხარ და ადგა და დაარტყა მიცა გააც და მიცემაზე გამახსენდა სიმონ წარუმატებელი ზღის მერე დაბრუნდება მეძავის სახლში და დედამისე უნდა აუ დეგე ხორცები საჭველი მოჭამი თორემ დღეს თელი დგა პირში არაფერი ნდობიაო დაბოლი მაგრიჩმა мама უდაბრიდა და დაკითხვაზე აღერა უკნი და ბეტმენი მეგონაო კაროჩე ნიკოლოს გაგეღიმა, გაგეღიმა. მე როგორ სერიოზულად ჩავდექი? სერიოზულად შეიძლება და ბოლოს ჩაიგე. არა და იმედი მქონდა გამიჩინეს ყვა. აა, ჯესა დახარ, ჯერ 50 ლარი შენია, მომილოცავს, წინასი ლარია, ვაგძლებთ? რა აბა, რაფიზე. შესავალი თუ ჩავთო? შესავალი, ანუ ავდივარ მარშუტში და გეეცო ჩემი ბოშობის მაგაც, რა ერთად მოვდივარ, მაგრამ ორი თვია, იო, ორი თვია რა, ხო, აი სამი თვია, კარგი, გამევიდა თბილისში, სასწავლებლად რაღაცა და აი ჩართეთ რო. ნოთა რაშოვი ძამია რა ვახარ თქვა ბიჭო თავიდან ქებისეს კეს იმო კაროჩე წყავისუნი მეც ამარა ბოლომდე აღა ეჭვი მაინც არ მეპარება მაგაში და არ მეკითხა აი არა მიშნა შენ როგორ ხარ მაგა როგორ ხარ რა ვარდი და მივხვდი დავარქე ბიჭო მაგაცი ხოაზე ხა რავი რა ვარი ამიდებიაო ბიჭო ქუთაისშიო მაგაცე და რა ბიბი ქუთაისში ნაირსი წხებიო მზესოლი ბენდენი გამევიდაო სიმონა გაგედა და მაგ რა არიო ბიჭო კაროჩე ქუთაისშიო აღდომა დღეს მე უთხარი ფრის გულზე იმდენი გვინდო და ვასხი მიცვალებული ამოტივდი და თქვა ხოაზე ხა და გამომხედა თბილისელმა და ქუთაისში თბილისშიო კაროჩე იმისანაცვებიაო ვტრები კაროჩე კუგია და მერიაშევიდან სასაფლაო გადაგვიხურეო ხოაზე ხა და აბა სასაფლაოზე გამახსენა სიმონ საჭმელ ჯამ ხოაზე ხა და კაროჩე დედა ჩემი გევიდა ლობიო საკეთებს და სადილად სალათ ამიდებს რა წინ ხოაზე ხა და თოხლავა ხა სალათას და წამოდგა ბროკოლი ფეხზე ხოაზე ხა და მე ხევარო ბროკოლი ამბობ სიმონ წამოდგემ ამდოს ნიგოს ფეხზე მაშინ მე ტვინი ვარო ხოაზე ხა და სოკომ გადაიჯვარინა ხელები და აუ მე ამ თამაშ ვერ ვიტანო რითი ერთობი ამ ბოსტნეულები აი დედა ახალგაზრდა ბოსტნეულები ახალგაზრდა ბოსტნეულები ხარ რითი უნდა გაერთო ხა სხვა კარგი 100 ლარი შენია წინ 200 ლარია აი დავაი გავაგზელებს ჩავთო ხო უშვი აჰა
Aroche zonida gamoguvida zmagatsi da raberastevat da euqvanet eglesiaši. Uaz egar da mama umziarebis ro sepis kveri gouzoda da magaxeta da ar arbida, bra, nachamiwaro. Aroche. Aroche pina sqo ra xteba ubanshio siakhlebi ra ario. Ubanshio siakhlebi ra, ravitsi, bijo baglanis bovshi sheezino. Mereo ravere, bijo magira mkhela da bovshi, mkhela deiba da chiplani bargaki galachre. Ziwar da ratginda. Tana dgia didora samshobiaši ro vakitqet. Misalosa tetamisi pheki debreboda. სხვა რაშობიო ფინანსურად რა ვახარო ზიონა ამ ხალხზე ცხენის ფული არ მქონდა და მარტო მათახი ვიყიდე ხოლმე ხარდა რა ვიცი შენ რაშობი თქვა და მე ჩემი საფული ხალხს მაგონებსო ხალხს რა ბანჯი ორი როგავს ცრებლები მომდისო და ცრემლებზე გამახსენა ზიმო ჩემი ცოლი ისე სიმპათიურ გასთან შეფის არის ვაცადე რაშობი მე ვუთხარი აუ 47 48 მაგარია სიტუაცია ბიბლიკოს Idea ga da twala. Argia gadavchit 47 48-ze gadavchit. 200 lari chenia. Cin aris 400 lari. Aba dafikti kargat. Gouši gatsa. Chapto. 3 2 1. Короче, да, маршрутчик, зивар да укнидан, хмамесмис. Короче, мегрели, унеба кутайзе, замияо, чеми цолио вигацастан галатопсо да замодгеба, кутайзели, мехта мере ме вигаца вар шентвисо. Короче, хо. Короче, амазе гагонебазе цинаригебში вигацас гекуа, гейге, да цолма гаачера, манкана да мотрелда да ромели иqo, бижо да цамеиция, фехсе сергия, уазе гарда ме виqავი, мерео да гамокда, амери бра сахол магарисуни яко да. Короче, амазе дагрузули, адга да ჩარტო მუსიკები და სიმღერებზე გამახსენ და დები იშლებს. Короче, როკი ვასერია ძალიან მაგრა. ხოაზე ხარ და ანუ რეპეტიციაზე ერთი ხოაზე ხარ უკრავს მეორე, короче, ამდე სამე აღახეს და შემოარდები მოთხო და გოგუებო, გოგუებო, დედი კომოდისო და დადგები და ყოველ წვეულებაზე. ხო და აი მარშუჩი არ გეძრო ბიჯო მე ვალე? ხოდა გავხედე ახლა მე ვალეც და რაღაც შე ვარ დაგვიწებიო ბიჯო შემი 300 დოლარი როგ მარდესო და არა მე უთხარი პირობას გადალ სიგნალის ბოლომდე მე მასოვრება თქვა. დაგეთვალა, დაგეთვალა 59 59 რა იცი რა ხდებოდა. ე, რაც უდია, რაც უდია. ისე გაირბინა ერთმა წუთმა, თითქოს ერთი წუთი ყოფილა. არა, არა, კარგად მიდიოდი. არა, მართლა კარგად მივდიოდით. კაროჩი, ახლა ბოლომდე მაშუკავეთ, ეგ იმდენი წერე სკოლაში არ მიდიოდი. მიდი, შეგიძლია რა, მაგრამ რაგანებაც მაგაზე. მიდი. ხოლა. თბილისელი გარმანჩი კი ქუთაისში, ხოაზე ხა. ხოლა. დადის ახლა ასევაზე ხოლა. ამისთან არაფერი მინახია ტო. ჯიბი და მომპაროკა საფულე რაფერ მომპარენ არა, ბიჭო. იცი რა მიგ თვალებიდან სათვალე რაფერ მომპარენ, ხო გამეულის ქუთაისზე გევიგე, ზამი მომალა, წი რა დოკა, მას ახლა საზამთროს მომპარენ ტო. გადავწე რაბადამი, გადავწე საჭიდარი, გადავწე. ვერა რო ფული ვერ მოიგე. ვერა. სამაგიეროდ შესაძლებელი საჭიდარი მიიღო. კი ბატონო, დაესწრო განსავლე. დადი დიოდო, დაწე მომხედი, ზამთია რომ თამაში იყო შეგული არ დაწეს. აი სამგონის რეტები შენი. ვერა. აბა გადავწე.